ზუგდიდის ქუჩებში მეგობასი წარწერით ზუგდიდის სოხუმი გამოჩნდა. Ретро ავტობუსის გამოჩენა ადგილობრივებში გაოცებას და სიხარულს ერთდროულად იწვევს. Შესაბამისი ინვენტარით სხვადასხვა კულტურული და საგანმანათლებლო აქტივობებით დახუნძლული ეს მწვანე ავტობუსი საჩუქარია ადგილობრივი ახალგაზრდებისთვის სოციალური საწარმო მეგობარისგან. Მეგობარი ახალგაზრდებს ელექტრონული მუსიკის მასტერკლასს და სხვადასხვა საგანმანათლებლო აქტივობას სთავაზობს. Მიზანი მათი ყოველდღიური რუტინის შეცვლა და თვითრეალიზებაში დახმარებაა. Მეგობასმა გასვლითის საგანმანათლებლო რეისები უკვე განახორციელა სამეგრელოს სხვადასხვა სოფლებში. Მარშრუტი გრძელდება და მოიცავს ისეთი ადგილების მონახულებას, სადაც მცხოვრები ახალგაზრდების საკუთარი შესაძლებლობების გამოვლენას ნაკლებად ახერხებენ. Გასვლითი ღონისძიებების მთავარი მიმართულება მუსიკაა. Ქვეყნის მასშტაბით წამყვანი და ადგილობრივი ნიჭიერი დიჯეების მიერ ჩატარებული მასტერკლასით დაინტერესებული ახალგაზრდები შეძლებენ პრაქტიკაში მიღებული მუსიკალური ცოდნა კიდევ უფრო განავითარონ. Მეგობასის შექმნის იდეა ზუგდიდელ ედო ფარცვანიას და მის მეუღლეს სოხუმელ ნანა შედანიას ეკუთვნის. Კრეატიული იდეა პანდემიის დროს დაიბადა. Აუცილებელი გახდა რაღაც ალტერნატიული სივრცის და სერვისის შექმნა, რომელიც ახალგაზრდებს შესაძლებლობას მისცემდა სხვადასხვა ლოკაციაზე მიეღოთ იგივე სერვისები, რომელსაც ახალგაზრდები იღებდნენ ჩვენს სივრცეში უშუალოდ მეგობარში. Სწორედ ეს იყო ფაქტიურად ჩვენი მამოტივირებელი და მთავარი მამოძრავებელი ძალა. მეგობასი, ჩვენი ავტობუსი, ჩვენი ახალგაზრდული მოძრავი სივრცე ჩავა ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც აქვთ ახალგაზრდებს ამი საჭიროება. ეს იქნება სოფელი, ეს იქნება ქალაქი, ახალგაზრდული ღონისძიებები, ეს იქნება სამუშაო შეხვედრა, ეს იქნება არაფორმალური, ესე ვთქვათ, შეხვედრები, თუ იქნება გასართობი ღონისძიებები. Სწორედ სამეგრელოს რეგიონში და ოკუპირებულ აფხაზეთში მცხოვრები ახალგაზრდების დახმარების და მათი არაფორმალური განათლების მიზნით წყვილმა 4 წლის წინ რეგიონში პირველი და ჯერჯერობით ერთადერთი სოციალური საწარმო მეგობარი დააფუძნა. მეგობარი აერთიანებს უსასყიდლო სამუშაო სივრცეს ახალგაზრდებისთვის. თავისუფალი სივრცე განსაკუთრებით პოპულარულია ადგილობრივ და უცხოელ ახალგაზრდებს შორის. Დღის საათებში მეგობარი მასპინძლობს სხვადასხვა ტიპის ტრენინგებს, გამოფენებს, სამუშაო შეხვედრებს, ხოლო საღამოობით ფუნქციონირებს როგორც კაფე-ბარი, სადაც იმართება კინოჩვენებები, მუსიკალური საღამოები და კორპორატიული ღონისძიებები. Წყვილმა სოციალური სივრცის შექმნა ევროპული ქვეყნების გამოცდილების შედეგად გადაწყვიტა. მეგობარი ახალგაზრდებთან ერთად აქტიურად თანამშრომლობს ადგილობრივ და საერთაშორისო ორგანიზაციებთან. Მეგობარი პირველ რიგში არის ალბათ ერთგვარი პლატფორმა, რომელიც ახალგაზრდებს შესაძლებლობას აძლევს შეიკრიბონ ერთ სივრცეში, გაუზიარონ ერთმანეთს თავიანთი იდეები და რეალურად ის თავიანთი საჭიროებები აქციონ უკვე რეალურ შესაძლებლობებად. Ავტობასი საგანმანათლებლო ხაზი ზუგდიდის სოხუმის მეპატრონეებს იმედით ვემშვიდობებით, რომ უახლოეს მომავალში მათ მიერ დაფუძნებული ელექტრონული მუსიკის მასტერკლას სოხუმიც უმასპინძლებს და ზღვისპირა სოფელ დარჩენილში ვინაცვლებთ. მასპინძელი ახალგაზრდა 27 წლის ადგილობრივი ირაკლი ჯიქიაა. ირაკლი ახალი ტურისტული სივრცის შექმნის ისტორიას გვიყვება და საკუთარ გამოცდილებას გვიზიარებს. Თითქმის 10 წელი არის უკვე ამ სფეროში ვარ და ვცდილობ ადგილობრივ დონეზე ჩემი წვლილი შევიტანო ახალგაზრდების უნარების განვითარებაში. განსაკუთრებით დიდ აქცენტს ვაკეთებთ ახალგაზრდებში ფინანსური წიგნელების დონეზე და მეწარმეობრივი უნარების განვითარებაზე. გარდა ამისა, ეფექტიანი კომუნიკაციის წარმოება როგორ შეიძლება სხვა ადამიანებთან და არის კიდევ ძალიან ბევრი პატარა საკითხი, რაც აძლიერებს ადგილობრივ ახალგაზრდებს. Ტურისტებს აქვთ შესაძლებლობა თავად მოირგონ ძირძველი მეგრელი მასპინძლის როლი და შეიგრძნონ მეგრული სოფლის იდილია. საქმიანობის გარდა ირაკლი იმ პროექტებზე მუშაობს, რომელიც როგორც თავად გვეუბნება, ემსახურება მხოლოდ ერთ რამეს: შემცირდეს რეგიონიდან ახალგაზრდების გადინება და მათ ადგილზევე შეძლონ საკუთარი თავის რეალიზება. Ყველაფერი კი მოხალისეობით დაიწყო და სკოლის ასაკიდან რეგიონის განვითარებისთვის მნიშვნელოვან სხვადასხვა პროექტში ჩაერთო, რამაც დიდი გამოცდილება მისცა და წლების შემდეგ ბავშვობის ოცნება აიხდინა. შეექმნა სივრცე, სადაც თვითრეალიზებას შეძლებდა. 27 წლის ახალგაზრდა ახალ პროექტზე მუშაობს, რომელიც სოფლად მცხოვრები ახალგაზრდების წიგნიერების ამაღლებას და მათი შესაძლებლობის წარმოჩენას ისახავს მიზნად. პროექტის ფარგლებში ხშირად უწევს მისივე თანატოლებთან და მოზარდებთან შეხვედრა. სწორედ ეს ადამიანები არიან მოტივატორი რეგიონის განვითარების და უკეთესი მომავლის.